ფუფუნებით არ ცხოვრობს. ძვირფასეულობა არ ჩასაცმელი, თქვა, ან სხვა რამ კომფორტი მე არ გამაჩინა ისეთი რომ თქვა. მომერიდოს. მე მაქვს ეს გადაცება, არც ერთ შემთხვევაში თავისუფლებას არ მიცევ, რომ ამით ვინმე დავაზიანო. კითხავს მე ვეთანხმები, ვისაც გააჩნია, რომ შეიძლება გადაჭარბებული იყოს, რომ ამდენ თავისუფლ ხარჯავ თქვა. ხების გადატანასა თუ დარგვასა თუ ჩამოტანა.